ერთი კიდე რაც ძალიან მომწონს სხვათა შორის, მაგრამ ასევე ძალიან უცნაური იყო, რომ რო ჩამოვედით, გადმოგვაწერინეს რაღაცა აპლიკაცია, რომელი აპლიკაციაც უნდა გამოიყენო იმ შემთხვევაში, თუ რაღაც საფრთხე გემუქრება უნივერსიტეტის კამპუსის ტერიტორიაზე. თავისი ემერჯენსი ღილაკი აქვს, რომ უნივერსიტეტის დაცვა მოაქანდეს მან, სადაც ხარ. ან თუ დაინახა მაგალითად ვინმე შეიარაღებული, იმიტომ რომ ჩვენ კამპუსზე არ არის ნებადართული იარაღით იარული, უნდა შეატყობინო და ასე შემდეგ. ამ ყველაფრის გაგრძელება ასევე არის ის, რომ ორ თვენახევარია, რაც აქ ჩამოვედი რა, მე ჩამოვედი აგვისტოს ბოლოს, ხო? ორ თვენახევრის განმავლობაში ორჯერ მივიღე ამ ემერჯენსი აპლიკაციაში შეტყობინება, რომ უნივერსიტეტის ტერიტორიაზე ვიღაც კაცი იმყოფება დანით, თავდასხმა სცადა ვიღაცაზე და ფრთხილად იყავი მოვიდე ამ ტერიტორიაზე. და კიდე ერთი რაღაც ხალხო, ანუ უნივერსიტეტის ტერიტორიაზე გვაქვს რამდენიმე ესეთი ბოძივით დგას, ერთ 20 მეტრში, 30 მეტრში შეიძლება შეგხვდეს ეს ბოძივით დგას პატარა, რაც არის ემერჯენსი ღილაკი აქვს და ემერჯენსი რაღაც ბოძი არის რა, რომ თუ თავს გესხმის ვინმე რამე ხდება, რაც სტუდენტებს ან ვიღაცას საფრთხეს უქმნის ამ ტერიტორიაზე, ამ ემერჯენსი ღილაკს უნდა მიაჭირო და ანუ მოვარდება დაცვა და პოლიცია ეგრევე ანუ ავტომატურად გამოძახებული იქნება.